ჯემ ფესტივალი გრძელდება. ანაკლიაში ელექტრონული მუსიკის ფესტივალზე გუშინ ცნობილმა DJ-მა დევიდ ავგუსტმა დაუკრა. საქართველოში ის მისი მეხუთე გამოსვლა იყო. მუსიკალურ ფესტივალს ათასობით ადამიანი ესწრებოდა. ჯემ ფესტივალი ანაკლიაში 30 ივლისს დაიწყო და 7 აგვისტომდე გაგრძელდება. ფესტივალი შედის ძალიან აქტიურ ფაზაში. დღეს ჩვენ გვეყოლება დევიდ აგუსტი მთავარ სცენაზე, ხვალ გვეყოლება Tale of Us-ი, გვეყოლება Zach Who Made Who, გვეყოლება Luciano, გვეყოლება Dubfire და ძალიან ბევრი საინტერესო ამბები ხდება ჯემფესტზე, რაც ყველა მთავარია, ჩვენ ქართველებმა ყველამ ერთად შევქმენით მსოფლიო დონის ფესტივალი. Totally. I mean, ქართველი ხალხი ძალიან სტუმართმოყვარეა. სურვილი გამიჩნდა, რომ კიდევ დავბრუნდე საქართველოში. ამაზე უკეთესი ადგილი დასაკრავად არც წარმომიდგენია. ყველაფერი დიდი სიყვარულით არის გაკეთებული.